მეცადინეობა 30 10, ნომერ პირველის მეექვსე ქვენომერი. ვიხილავთ განტოლებას. წირადი, რომლის მრიცხველია 20 პლუს x, ნიშნელია 2x მინუს 2, მინუს ამას წირადი, რომლის მრიცხველია 9x კვადრატს პლუს x პლუს 2, ნიშნელია 6x კვადრატს მინუს 6. უდრის წირადს, რომლის მრიცხველია 5 მინუს 3x, ნიშნელია x პლუს 1, მინუს წილადი, რომლის მრიცხველია 10 მინუს 4x, ნიშნელია 3x პლუს 3. განტოლების მარჯვენა მხარეში მდგომი გამოსახულება გადმოგვაქვს განტოლების მარცხენა მხარეში. თანაც ნიშნელებს ვშლით ნამრავლებად. პირველი წილადის ნიშნელი იქნება 2-ის ნამრავლი x მინუს 1-ზე, მინუს ამას. მეორე წილადის ნიშნელიდან ფრჩხილებს გარეთ გავა 6 და დაიშლება მიღებული კვადრატების სხვაობის სახით. გვექნება 6-ის ნამრავლი x მინუს 1-ზე, ნამრავლი x პლუს 1-ზე. მინუს ამას წილადი, რომლის ნიშნელია x პლუს 1, პლუს წილადი, რომლის ნიშნელია აქ 3 გავა ფრჩხილს გარეთ, გვექნება 3ჯერ x პლუს 1, უდრის ნულს. მიღებული განტოლების ნიშნელთა უმცირესი საერთო ჯერადი იქნება 6-ის ნამრავლი x მინუს 1-ზე, ნამრავლი x პლუს 1-ზე. ეს იქნება სწორედ საერთო ნიშნელი. ახლა განტოლება დაგვყავს მთელ კოეფიციენტებიან განტოლებამდე. ამ მიზნით საერთო ნიშნელს ვყოფთ თითოეული წილადის ნიშნელზე მიღებულს ვამრავლებთ მრიცხველზე. საერთო ნიშნელი გავყოთ ორჯერ x მინუს 1-ზე, იქნება სამჯერ x პლუს 1. ვამრავლებთ მრიცხველზე, მივიღებთ 3-ის ნამრავლი 20 პლუს x-ზე, ნამრავლი x პლუს 1-ზე. საერთო ნიშნელი ყოფ ამ მეორე წილადის ნიშნელზე, განაყოფი იქნება 1, ამიტომ 1 მრავლდება მრიცხველზე, მიიღება მინუს 9x კვადრატს მინუს x მინუს 2. წილადის მრიცხველი მრიცხველში თითოეული შესაკრები ნიშანს შეიცვლის, რადგანაც წილადის წინ მინუსია. საერთო ნიშნელი გავყოთ მესამე წილადის ნიშნელზე, იქნება 6-ის ნამრავლი x მინუს 1-ზე, გამრავლდება 5 მინუს 3x-ზე. პლუს ამას საერთო ნიშნელი იყოფა უკანასკნელი წილადის ნიშნელზე, მიიღება 2-ის ნამრავლი x მინუს 1-ზე და მრავლდება 10 მინუს 4x-ზე, უდრის ნულს. ამის შემდეგ გავხსნით ფრჩხილებს, შევასრულებთ გამრავლებას, შევკიბავთ მსგავს წევრებს. მაშინ გარდაქმნით განტოლება მიიყვანება კვადრატულ განტოლებამდე 2x კვადრატს პლუს 21x პლუს 34 უდრის ნულს. ამ უკანასკნელი განტოლების ამოხსნით მიიღება x1 არის მინუს 17 მეორედი და x2 არის მინუს 2. ამრიგად განტოლების ამონახსნებია მინუს 17 მეორედი და მინუს 2..